გამარჯობა ყველას. აბა როგორ ხართ? დღევანდელ გაკვეთილში, რომელიც არის მე-7 თავი, საუბარი იქნება სმნებზე savoir, ცოდნა და connaître, ცნობა. Au présent, ანუ აწმყო დროში. Je sais tout et tu ne sais rien. მე ვიცი ყველაფერი და შენ არაფერი არ იცი. დავიწყოთ დიალოგის კითხვა. Sandrine. Sandrine არის ქალის სახელი. Dis-moi, tu connais bien la géographie? მითხარი. კარგად იცი გეოგრაფია. Léon. Oui, assez bien. Qui? საკმარისად კარგად. Léonie არის ბიჭის სახელი. Sandrine. Tu connais une ville qui s'appelle Lodz? Je ne sais pas comment on prononce. Იცი ქალაქი, რომელსაც ქვია ლოძი? არ ვიცი როგორ წარმოვთქვა სწორად. Léon. Moi oui, bien sûr c'est en Pologne, mais les Polonais ne prononcent pas comme ça. კი, რა თქმა უნდა, ეს პოლონეთშია, მაგრამ პოლონელები არ წარმოთქვამენ ისე როგორც შენ. Prononcer ნიშნავს წარმოთქმას. Sandrine. Tu sais où c'est exactement? Je ne connais pas cette ville. Sandrine ეკითხება. იცის ზუსტად სად არის ეს ქალაქი? მე ზუსტად სად არის? მე არ ვიცი ეს ქალაქი. ანუ connaître-ს, როდესაც იყენებთ, ეს ნიშნავს ცოდნას, მაგრამ ამ შემთხვევაში გაგონილი მაქვს, ასე ვთქვათ. ადამიანს რო იცნობ, ხომ ჩვენ საქართველოში ხომ ვამბობთ ვიცნობ. და ქვეყანაზე ვთქვათ პოლონეთი ვიცი, ან ქალაქი ლუძი ვიცი, ქალაქს ვიცნობ, ალბათ არ გამოვიყენებთ, მაგრამ ფრანგულში ზმნა connaître გამოიყენება, რომელიც ცოდნას, ცნობას ნიშნავს. ანუ je connais cette ville, ვიცი ეს ქალაქი კარგად. გამოგწოთ. Léon. Mais si c'est la ville du cinéma polonais. Léonie ეუბნება, როგორ არ იცი ეს ხომ პოლონური კინოს ქალაქია, როგორ ვთქვათ, ფილმების ცენტრი. Tous les grands créateurs polonais ont travaillé à Lodz. Polanski par exemple ou Wajda. ყველა დიდი კინოს სპეციალისტი პოლონელი აქ აქვთ ნამუშევარი ლოძში. მაგალითად პოლონსკი ან ვაიდა. Sandrine, c'est qui Polanski? Sandrine ეკითხება Polanski ვინ არის? Léon, tu ne connais pas Polanski? C'est un très grand cinéaste d'origine polonaise. Tu ne sais rien de ma parole. შენ ლეონი პასუხობს პოლონსკი არ იცი? ეს ყველაზე დიდი ფილმების სპეციალისტია. ანუ ვინც კინოები იცის. D'origine polonaise არის წარმოშობით პოლონელი. Tu ne sais rien de ma parole. შენ არაფერი არ იცი. Ma parole გამოთქმა ნიშნავს როგორ ვთქვა, ფიცავან ჩემს თავს, რაღაც მოკლედ გამოთქმა, ზუსტად არ ვიცი როგორ ითარგმნება, მაგრამ წინადადების ბოლოს გამოიყენება. საქართველოში რო იტყოდნენ, ვთქვათ, ჩემ მამზემ, დაახლოებით ეგრე. Sandrine, mais si je ne connais pas le cinéma, c'est tout. Je connais les langues étrangères. À mon tour. Mais si je ne connais pas le cinéma, c'est tout. ხო რა მოხდა? არ ვიცი ფილმები და მორჩა. არ ვიცნობ კინოს. Je connais les langues étrangères. სამაგეროდ ვიცი უცხოური ენები. À mon tour ნიშნავს ჩემი ჯერია, ჩემი მხრიდან. ანუ ეუბნება რომ ჩემის მხრივ მე ვიცნობ უცხოურ ენებს. Tu connais comment on dit être en finnois? იცი როგორ ვთქვათ ყოფნა ზმნა ფინურ ენაში? Léon,
Non, je ne sais pas, je ne parle pas finnois. Léonie pasxops, ara, არ ვიცი, არ ვსაუბრობ ფინურად. Sandrine, tu ne sais rien de ma parole. Moi je sais, ça se dit hola. Sandrine იმეორებს ლეონის ფრაზას, რაც მან ზემოთ თქვა. არაფერი არ იცი. ის გამოთქვა, რომ ჩემ მამზე ვთარგმნე. Moi je sais, მე ვიცი, ça se dit hola. მე ვიცი როგორ არის. ვამბობთ hola. Léon, c'est impressionnant. Tu connais beaucoup de langues? ეს შთამბეჭდავია. ბევრი ენა იცი? Sandrine, oui, je connais le finnois, l'allemand, l'espagnol, l'italien. Sandrine ამბობს, რომ იცის ბევრი ენა, ვიცი ფინური, გერმანული, ესპანური, იტალიური. Léon, et toi, quel pays est-ce que tu connais? და რომელი ქვეყნები იცი? Je connais, Sandrine ამბობს, ვიცი და ასე შემდეგ. ანუ ხმას აღარ იღებს, ეს ამბობს, Léon, si je comprends bien, tu parles plusieurs langues, mais tu ne connais pas beaucoup de pays. Léon, si je comprends bien, tout სწორად მესმის, tu parles plusieurs langues, შენ საუბრობ რამდენიმე ენაზე, mais tu connais pas beaucoup de pays. მაგრამ არ იცნობ ბევრ ქვეყანას. Tu vois, moi, c'est le contraire. ხედავ მე პირიქით ვარ. Par exemple, მაგალითად, je connais bien la Pologne. კარგად ვიცნობ პოლონეთს, mais je ne sais pas prononcer le nom de cette ville polonaise. მაგრამ არ ვიცი როგორ წარმოვთქვა ამ პოლონური ქალაქის სახელი. Je connais bien la géographie parce que je voyage beaucoup. Géographia კარგად ვიცი, რადგან ბევრს ვმოგზაურობ. Je ne sais pas pourquoi je ne parle pas bien les langues étrangères. არ ვიცი რატომ ვერ ვსაუბრობ უცხო ენებზე კარგად. რატომ არ ვსაუბრობ? Sandrine, moi je sais pourquoi. Sandrine, mais ვიცი რატომაც. C'est parce que tu n'as pas de bons profs. რადგან შენ არ ყავს კარგი მასწავლებელი. Prof არის professeuris მასწავლებლის შემოკლებული ფორმა. Léon, c'est peut-être vrai. Justement, tu connais un bon professeur d'anglais? შესაძლოა მართალია. აი ზუსტადაც იცნობ კარგ ინგლისურის მასწავლებელს? Sandrine, oui, je connais un bon professeur. Moi. კი, კარგ მასწავლებელს ვიცნობ და ეს მე ვარ. ეს იყო მოკლედ ტექსტი, ახლა ვნახოთ ზმნების უღლებები. Savoir, როგორც ვთქვით, არის ცოდნა. მაგალითად, ჩემი მეგობარი მოდის ხვალ ჩვენთან და შენ პასუხობ, ვიცი. მაგრამ თუ ვინმე კითხავს ამ მეგობარს თუ იცნობ, ამ შემთხვევაში savoir-ის მაგევარად უნდა გამოვიყენოთ connaître. წავიკითხოთ. Je sais, tu sais, il sait, nous savons, vous savez, ils savent. მე ვიცი, შენ იცი, მან იცის, ჩვენ ვიცით, თქვენ იცით, მათ იციან. შემდეგ არის უარყოფით ფორმაში, je ne sais pas, არ ვიცი, tu ne sais pas, il ne sait pas, nous ne savons pas, მათ არის, ჩვენ არ ვიცით და ასე შემდეგ. ზმნა savoir შეგვიძლია გამოვიყენოთ შემდეგ სიტყვებში. ანუ რასაც დაესმის ეს კითხვები qui, ვინ, que, რა, pourquoi, რატომ, quand, როდის, où, სად, comment, როგორ. Je sais où il habite. ვიცი სად ცხოვრობს. Vous savez quand il arrive. იცით როდის მოდის. Tu sais qu'il est marié. იცით რომ ის არის დაქორწინებული. ანუ თქვათ იცი რომ და ეს სიტყვები თუ მოყვება, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ savoir და არა connaître. ამ სიტყვებთან ერთად. Avec infinitif. Infinitif mis საწყისი ფორმა. Je sais conduire, ვიცი მანქანის ტარება. Il ne sait pas nager, მან არ იცის ცურვა. Ne dites pas je connais que, mais je sais que. არ თქვათ მე ვიცი რომ, თქვით მე ვიცი რომ, ანუ ცოდნა ამ შემთხვევაში savoir არის. მე ვიცნობ რომ ეს არასწორი იქნება. Seul comme réponse. შეგიძლიათ გამოიყენოთ მხოლოდ
ეს ზმნა როგორც პასუხი. მაგალითად, où est Guillaume? სად არის გიომი? Je ne sais pas, არ ვიცი. Agathe travaille à Paris? Oui, je sais. აგატი მუშაობს პარიზში? კი, ვიცი. შემდეგი არის ზმნა connaître, ცოდნა. Je connais, tu connais, il connaît. El და on არ ვკითხულობ, რადგან ესენიც ქართულად ითარგმნება el არის ის. ქართულად იგივე თარგმანი აქვს და on არის ჩვენ. Nous connaissons, vous connaissez, il, elle connaissent. ანუ მე ვიცნობ, შენ იცნობ, ის იცნობს, ჩვენ ვიცნობთ, თქვენ იცნობთ, ისინი იცნობენ. და უარყოფით ფორმაში je ne connais pas, მე არ ვიცნობ, tu ne connais pas და ასე შემდეგ. Un lieu, ადგილი, je connais un bon restaurant. ანუ როდესაც გინდა თქვათ რომ ვიცი კარგი რესტორანი, ამ შემთხვევაში კი არ უნდა თქვათ je sais un bon restaurant. უმჯობესია თქვათ je connais un bon restaurant. ვიცი ერთი კარგი რესტორანი. Il connaît bien Amérique latine. ის იცნობს კარგად ლათინურ ამერიკას და tu connais Fontainebleau. იცი Fontainebleau. Fontainebleau არის ქალაქი პარიზის გარეუბანში, მოშორებით პარიზის გარეუბანია, მაგრამ მოშორებით არის. და თუ გაინტერესებთ ადამიანი, იცნობს თუ არა ამ ქალაქს, უნდა კითხოთ tu connais Fontainebleau და une personne. ანუ connaître გამოიყენება ადგილთან და ასევე ადამიანებთან. Vous connaissez Virginie? იცნობთ ვირჟინის. Je ne connais pas ce cinéastre. არ ვიცნობ ამ კინოს სპეციალისტს. მოკლედ ვერ ვამბობ ქართულად ამ სიტყვას, კინოთ მცოდნეს ალბათ. La question avec quelle suite. Quel livre est-ce que tu lis? კითხობის დასმა არის, მაგრამ ვერ ხვდები აქ რა შუაშია სავარდა გონეთთან, ну ალბათ ისე გვთავაზობენ. Quel livre est-ce que tu lis? რომელ წიგნს კითხულობ? Masculin singulier, მამრობითი, მხოლობითი. მოკლედ სწორად როგორ უნდა დავსვათ კითხვა გვასწავლიან. Quelle ville est-ce que tu connais? რომელი ქალაქი იცი, რომელ ქალაქს იცნობ? ნახეთ, quel სიტყვა, ანუ რომელი ან რა, იცვლის ფორმას სქესისა და რიცხვის მიხედვით. ეს არის მეორე არის მდედრობითი, მხოლობითი. Quel plat est-ce que tu préfères? ეს არის მამრობითი, მრავლობითი, ნიშნავს რომელ კერძებს ამჯობინებ, რომელია შენი ფავორიტი კერძები. Quelle fleur est-ce que tu achètes? ეს არის მდედრობითი, მრავლობითი და ნიშნავს რომელ ყვავილებს ყიდულობ. À quelle heure est-ce qu'il arrive? რომელ საათზე მოდის ის? Dans quel village est-ce qu'il habite? რომელ სოფელში ცხოვრობენ ისინი? À quel რომელზე? Dans quel რომელში? Pour quel ვისთვის? Pour quelle société est-ce qu'il travaille? რომელი კომპანიისთვის მუშაობს ის? ანუ შეიძლება ასე ვთარგმნოთ, რომელ კომპანიაში მუშაობს. მაგრამ უფრო pour quel ვისთვის? და à quel collègue est-ce que tu déjeunes? რომელ თანამშრომლებთან ერთად მიირთმევ შუადღით ლანჩს. და შემდეგ მოდის სავარჯიშოები, ძალიან მარტივი როგორც წესი, და ჩაწეროთ ზმნების უღლება აწმყო დროში, რომელიც წინა გვერდზე არის მოცემული 21 გვერდზე. უნდა მესამე სავარჯიშოში უნდა შეარჩიოთ, უნდა გამოიყენოთ savoir tout connaître ზმნა, მაგალითად je sais où il habite, je connais où il habite. Ils savent, ils connaissent la région parfaitement. თქვათ უნდა გამოიყენოთ savoir tout connaître, რა თქმა უნდა, connaître, რადგან რეგიონის ცნობა, connaître la région parfaitement, სრულყოფილად იცის ეს რეგიონი. აქ უნდა ჩავწეროთ quel, როგორც თქვით, სქესისა და რიცხვის მიხედვით და ყურადღება უნდა გაამახვილოთ სიტყვას, რომელიც წერია ხაზის შემდეგ. მაგალითად, région არის მდედრობითი სქესი, ჩავწერთ თანაცხოვლობითია, ჩავწერთ quel, E. Gâteau არის
ნამცხვარი ჩავწერთ კელ QUEEL ერთი ელით. და თქვათ მეხუთეში ამი, quel ami tu invites? უნდა იყოს quel მამრობითი მრავლობითი QUELS. და ასე შემდეგ დააკვირდით სიტყვას, რომელიც ხაზის ცისფერი ხაზის შემდეგ წერია. იპოვეთ შეკითხვა და უპასუხეთ თავისუფლად კითხვებს. Est-ce que vous savez conduire? იცით თუ არა მანქანის მართვა? მეორე, est-ce que vous connaissez Paris? Paris თუ იცნობთ? Est-ce que vous utilisez un ordinateur? მესამე, თუ იყენებთ კომპიუტერს? მეოთხე, est-ce que vous connaissez un bon restaurant pas trop cher? თუ იცით რაიმე კარგი რესტორანი, რომელიც არც ისე ძვირი ღირს? Est-ce que vous connaissez un bon médecin? თუ იცნობთ კარგ ექიმს, ანუ თუ ხომ არ იცით კარგი ექიმი? Est-ce que vous savez chanter? თუ მღერი ხართ, თუ შეგიძლიათ სიმღერა? მოკლედ დღევანდელი გაკვეთილი დასრულდა 29 გვერდზე და გემშვიდობებით მალე შევხვდებით წარმატებები.